ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგებელმა და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ედიშერ თოლორაიამ გადადგომის შესახებ საკრებულოს განცხადებით გუშინ მიმართა. მისი განცხადება საკრებულომ დღეს რიგ გარეშე სხდომაზე დააკმაყოფილა. ედიშერ თოლორაიას ოთხწლიანი მუშაობა საკრებულოს უმრავლესობამ დადებითად შეაფასა. თუმცა განმახურის მაჟორიტარმა დეპუტატმა ნაციონალური მოძრაობიდან ემზარ ახალაიამ 4 წლის განმავლობაში გამგებელს შეუსრულებელი სამუშაოები შეახსენა. წლის განმავლობაში საერთოდ არაფერი არ გაკეთებულა. დავიწყებ განმახურის დარჩენის დამაკავშირებელი ხიდით, რომელიც ავარიულ მდგომარეობაშია და სულ გვირდებიან და ჯერჯერობით არაფერი არ არის დაწყებული. ჩემ არ ვიცი ახლა მაგაზე ლაპარაკიც ზედმეტია. შიდა გზები დანგრეულია. ისა კანალიზაციის მილები გასვენია და ყვება სტადიონზე ზედმეტია ლაპარაკი. გაზიფიკაცია შეწყდა და რომელი ერთი გაკეთდა ერთი მაინტერესებს, დღეს დაგეგრავთ ის მაგრამ არაფერი არ არის. დეპუტატის კითხვებს გამგებელმა სხდომაზევე უპასუხა. მან დეპუტატი მასთან კომუნიკაციის არ ქონაში დაადანაშაულა და განაცხადა, რომ მსგავსი პრობლემებით დეპუტატს მისთვის არასდროს მიუმართავს. მე თქვენს კოლეგებთან ბევრთან მეგობრობ და მეგობრობის გარდა საქმიანი ურთიერთობითაც მოსულან და მე ყველაფერი შესაძლებლის გამიკეთებია. რაც შეიძლება მინდა გითხრათ განმუხლურზე, კიდევ ერთხელ მე საწყენად ნუ მიმიღებ და არ საყიდულობ, ჩემი ნახვა ქუჩაში შეიძლება, უბანში შეიძლება, მე ხშირად დავდივარ განმუხულში, აქაც შეიძლება, მაგრამ ჩვენ კონტაქტი საერთოდ 4 წლის განმავლობაში ერთმანეთთან არ გვქონია. მიზეზი არ ვიცი, შეიძლება გძულდე ვერ მიტანდე, მაგრამ თქვენი სოფლისთვის ყველაფერი უნდა გააკეთო, არა, ეს ბოდიში. რაც შეეხება თქვენ ინფორმაცია არ გქონიათ, ხვალ არის ტენდერი მთლიანად დარჩენი განმუხულის გზის 5 კილომეტრ 200-ის მოასფალტებაზე. გქონიათ თუ არა ეს ინფორმაცია? კი, მქონდა მე, მაგრამ ვერ მაგრამ ვერ იჯერებთ. გასაგებია. ზედ დაიჯერებთ ამას ტენდერის შედეგები რომ დაიდება. ერთი წამი, ბოდიში. მე ფაქტის წინაშე არ გაყენებთ რა, ზე გადაამოწმეთ და შეგიძლიათ ჩემი ნომერი ყველა მიცის და დამირეკოთ თქვენ უოდითო შეგიძლიათ გითხრათ. ეს ერთი. მეორე, ერთი წამი. რაც შეეხება ხიდს. ხიდი იცით თუ არა, რომ დაპროექტება მორჩა ხიდის. იცი, მაგრამ ესე ავარიულ მდგომარეობაშია იქ. ერთი წამი. ერთი წამი. ეს არ არის ხიდ-ბოგირი. ეს არ არის, რა ქვია მაგას, ერთ დღეში გასაკეთებელი ხიდი. თანხა გამოყოფილია, ყველაფერი გაკეთებულია. დღე-დღეზე ხიდს ცოტა სხვა სპეციფიკა აქვს, გზა შეიძლება ხუთჯერ უფრო ადრე გააკეთო ვიდრე ხიდი. ჯიხაშკარი, ჩხოროწყუს დამაკავშირებელი ხიდი, ყველაფერი დასრულებულია, ექსპერტიზა, ყველაფერი აბსოლუტურად. ამ დღეებში იქნება დაწყებული. ვიცი რასაც იფიქრებ წინასწარ, მაგრამ ეს გაწერილია შარშანდელ წელსაც გაწერილი იყო თავის დრო და ყველაფრით, ვიცი თქვენ იფიქრებთ, რომ რაღაც წინასაარჩევნოდ, აბსოლუტურად ამაში ვერ დაგეთანხმებით. ამაზედაც შეგიძლიათ გადაამოწმოთ, რომ ხიდის დაპროექტება დასრულებულია, სამხარაულზე შეტანილია და დღე-დღეზე შეიძლება გამოსულიც იყოს, მართალი გითხრათ, შემიძლია დღესაც გადავამოწმო. და 2017 წლის თებერვალში ხიდის მშენებლობა დაწყებული იქნება და რა ფასიანია ხიდი და რა სამუშაოებს შეიცავს მან, ეს შეიძლება ბევრმა ვიღაცამ არ იცოდეს და ეს შეიძლება ითქვას 2 წლის ზუგდიდის ინფრასტრუქტურის პროექტის ტოლფასი ფასია მაგის. გზა გითხარი, ხიდზე გითხარი. გაზიფიკაცია ჩაგდებულია. მე ახლა ქვემოთ მაქვს და შეგიძლიათ წამობრძანდე და გაჩვენოთ. გაზიფიკაცია აუცილებლად სექტემბრის ბოლომდე დაწყებული იქნება. შეუსრულებელ პროექტებზე საუბრობენ სოფელ განმუხურშიც. ადგილობრივი მოსახლეობა ქართულ ოცნებას უმოქმედობაში ადანაშაულებს. გაზიფიცირება ძალიან გვიხარია რომ იყოს, მაგრამ არ ვიცი ეხლა როდის გაკეთდება ეგ, ისე დაწყებული კი არის, მაგრამ. რამდენი ხანია რაც შეჩერდა? რაც შეჩერდა იქნება 1-2 წელიწადი, კიდევ მეტი. ისე ნახევრამდე მოსულია და მერე შეწყვიტეს და არ ვიცი რა არის აქ. ყველაფერი შეჩერებულია. მაინც როგორ რამდენი ის უნდა აშენებული იყო იქ კურორტებზე, სახლები, სასტუმროები, მაგრამ არ არის ეხლა. შეწყვეტილია. არაფერი არა გაკეთებული. საერთოდ არაფერი. აქ გზა როგორია, ექვები მიდის, ნახე ქვები. სახლში შემოდის მანქანა და ბავშვები ზიანდება იქ. არაფერი არა საერთოდ გაკეთებული. გზა მტვერიანია. გზა გვაქვს მტვერიც ავსებული. ოჯახი მთლიანად. მერე ფულის გაკეთება უნდა ამ ჩემ მთავრობას. საქმის გაკეთება არ უნდათ. საქმე არ უნდათ მაგლებს. წამის მეტი არაფერი არ იციან მაგნებმა. მართლა ჯიბაში და ჯიბაში და ჯიბაში. თორემ გლეხობას არაფერი არ აქვს. ელოდები განმუხურში რაიმე სიახლე გაკეთ. ხვალ პორტის მშენებლობა დაიწყება, ასე აი აგერ ვართ მე და თქვენ და თუ არაფრის გამკეთებელია მაგნე. არა, მაგ ხალხი არა მაგნები. არ არის. ხალხია ესე იგი დასაბომი. ამოწყვიტო უნდა ძირიანად მაგნების ხელისუფლება. არა, მე ასე მგონია, იტყვის ხალხი თავის სიტყვას ან ის 65 თუ 57% არ მივა არჩევნებში. და მეც გადაწყვეტილი მაქვს ეგრე. არ მივალ არჩევნებში. ვის მიცემ, ა? ფული თუ გადაიხადა ივანიშვილმა, იმასაც განიგებ. ანუ ის არ არის, ლამპიონები არ არის, გზა არ არის, გაზი არ არის. და ხალხი თავის სახსრებით რაღაც კანალიზაციებს და იმას მოშრება აქვე. უარესად შეჩერებულია პროცესი. ადგილობრივი ხელისუფლების ოთხწლიანი მუშაობა განმუხურის მოსახლეობამ სწორედ ამ კონტექსტში შეაფასა.